უზუსტობები დაზუსტების კომისიის სიებში ამორჩეულთა ლიგა ალტერნატიული კარდაკარის შედეგებს აქვეყნებს. ერთიან საარჩევნო სიაში მარტო თბილისში 18-დან 23%-ამდე უზუსტობა აღმოჩენილი. ამის გარდა დაახლოებით 32,000 მოქალაქესთან ვერ ხერხდება კონტაქტი. ეს უზუსტობები თითქმის 19%-იანი გაყალბების საფუძველს ქმნის. სიებში ცდომილება აღმოჩენილი ქართული ოცნების კარდაკარშიც. მარტო ერთ რაიონში 4-ზე მეტი არარსებული ამომრჩეველია, ნაპოვნი 200 ოჯახი საარჩევნო სიის გარეთა. ერთ-ერთ ბინაში 30 ისეთი ადამიანი ანი ფიქსირდება, რომელსაც მითითებულ მისამართზე არასოდეს უცხოვრია. Ქწანისის რაიონში გოგჩის ქუჩაზე ერთ სახლში საარჩევნო სიის მიხედვით 28 ამომრჩეველია ჩაწერილი. რეალურად კი აქ 5 ადამიანზე მეტი არ ცხოვრობს. მე მაგდენი ხალხი არ მსმენია. ეს ორი ბინა, ანუ პირველი სართული და მეორე სართული არის ომონაძესი. ალბათ ჩაწერილი იყოს ხალხი კიდე. ერთ-ერთ ეზოში, სადაც ყოფილი პოლიციელი ცხოვრობს, ზედმეტად მიწერილი იყო 23 ადამიანი. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ხშირად ვაწყდებით ასეთ შემთხვევებს. გოგჩის ქუჩის მსგავსად ქწანისის რაიონში ასეულობით არარსებული ამომრჩეველია. მხოლოდ ერთ ნომერ მე-13 საარჩევნო უბანზე ასეთი 167 შემთხვევაა დაფიქსირებული. სოფელ ფონიჭალაში კი 100. შირია შემთხვევები, როდესაც საარჩევნო სიაში ამომრჩევლები საერთოდ არ არიან შეყვანილი. ზემო ფონიჭალის კორპუსებში მხოლოდ 2 საარჩევნო უბანზე ამომრჩეველთა სიის გარეთ 100 ოჯახია დარჩენილი. ჩვენთან მოსულები იყვნენ კარდაკარის გოგონები, რომელთაც შეამოწმეს, ვიყავი თუ არა ამომრჩეველთა სიაში და ჩემი გვარი იქ არ აღმოჩნდა. ამიტომ შევავსე განცხადება. მაგრამ დიდი ხანი არის მე ამ ბინაში ვცხოვრობ, მაგრამ სიაში არ ვარ. ალტერნატიულ კარდაკარს ამომრჩეველთა ლიგაც ატარებს. სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძე ქართულ ოცნებასა და ამომრჩეველთა ლიგას ძველი სიების გამოყენებასა და გადაუმოწმებელი ინფორმაციით მანიპულირებაში ადანაშაულებს. დღეს მოსახლეობასთან მისვლა და თქმა, რომ ამ კომისიამ ვერაფერი ვერ გააკეთა და ჩვენ ვაკეთებთ ამასო, არის ან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაბალ კვალიფიციურების დემონსტრირება მათის მხრიდან, ან შეგნებული და პოლიტიკურად ანგაჟირებული ტყუილი. ამომრჩეველთა ლიგის თავმჯდომარე კოკა გუნცაძე აცხადებს, რომ კაციტაძის კომისიის წევრები ხელმძღვანელობდნენ და სწორედ ამ სიაში აღმოაჩინეს უზუსტობები. ეს არის ის სია, რომელიც გადმოგვცა კაციტაძის კომისიამ ოფიციალურად ჩვენ. ჩვენ ვაცხადებთ ფაქტებს, სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისია აკეთებს კომენტარებს. ამომრჩეველთა ლიგის მიერ გამოქვეყნებული პროცენტული მაჩვენებლების მიხედვით, მხოლოდ თბილისში 19%-ამდე უზუსტობა ფიქსირდება და ეს ჯერ კიდევ არ არის საბოლოო მონაცემები.